მოგესალმებით, ვაგრძელებთ ამოცანების განხილვას 104-დან და 104 ამოცანაში ზუსტად იგივე იდეა არის განვითარებული, რაც იყო 103-ში. მოდი გადავწეროთ მაგალითი, მაგრამ ერთი დეტალი გავითვალისწინოთ, რომ აქ x წევრი 2 განგვხვდება, ამიტომ მოდი გავიტანოთ x-ი ცვლადიანი წევრი უკანა არის და საკითხო კოეფიციენტი გამოგვივა -2 პლუს k. ანუ ასეთი რაღაცა უფრო ლამაზი იქნება და ახლა k-2 დაგვეწყდა. ხო, აქ მე დავწერთ k-2. თვალისთვის უფრო სასიამოვნო აღსაქმელია, k-2 იქნებოდა საკითხო კოეფიციენტი, გამრავლებული x-ზე დამატებული 7. კი ბატონო, ახლა რა ხდება? უნდა ვიპოვოთ k-ს ყველა მნიშვნელობა, ანუ k-ს ხოვენ, მაგრამ რა უნდა პირობა უნდა დააკმაყოფილოს, რომლისთვისაც ეგ ფუნქცია უდიდეს მნიშვნელობას იღებს epsilon-ს, ამ სეგმენტში, ანუ როცა x-ი ეკუთვნის 1/5 შუალედს, მაშინ y მაქსიმუმი არის x-ის ტოლი. ახლა რა ხასიათი აქვს წრფივ ფუნქციას, ხო? ნუ k-2 როგორიც არ უნდა იყოს, ჩვენ ერთი სცენარი გვექნება რა თვალსაზრისით. მონოტონური იქნება ფუნქცია, ხო? ან იქნება ზრდადი, ან იქნება კლებადი, ან იქნება მუდმივი და გამოდის, რომ იდეაში თავის მაქსიმალურ მნიშვნელობას ამ ინტერვალის ბოლოებიდან ერთ-ერთზე მიიღებს. ეს სიტყვაზე ვთქვათ, ახლა აქ არის, წარმოვიდგინოს ასე, ერთიანი, აქ არის ხუთიანი და თუ ზრდადია ფუნქცია თავისთავად მაქსიმალურ მნიშვნელობას მიიღებს 5-ში, 1/5 იქნებოდა, ანალოგიურად თუ კლებადია მნიშვნელობა ფუნქცია, მაშინ თავის მაქსიმალური მნიშვნელობას მიაღწევდა ის ამ ინტერვალის დასაწყისში, ხო? აქ f1-ში იქნებოდა მაქსიმალური. ნუ თუ მუდმივია, მაშინ გამოდის, რომ ტოლი უნდა იყოს 1-ზეც და 5-ზეც ფუნქციის მნიშვნელობები. ნუ ცხადია, ახლა აქ y ყველგანში, თუ k იქნებოდა 0-ის ტოლი, ანუ k-2 პროსრად დახილობა, გამოდის, რომ y ყველგან უნდა ყოფილიყო 7 და როგორ საიდან y-მა მაქსიმალურმა უნდა მიიღოს x-ის ტოლი მნიშვნელობა. აქ გამოიწვია. ანუ რა ხდება ფაქტობრივად? რადგან ჩვენ არ ვიცით, წინა ამოცანისგან განსხვავებით, იქ ვიცოდით k როგორი იყო და აქ არ ვიცით, ორი შემთხვევაა განსახილველი. პირველი, როდესაც k-2 მეტია 0-ზე, ანუ მეტია 2-ზე, ხო? ესე იგი ფუნქცია ზრდადია, ესე იგი y-კი ესე სიტყვით დავწერო ფუნქცია ზრდადია და თავის მაქსიმალურ მნიშვნელობას ესე იგი y-კი მაქსიმუმი იქნება იგივე f5, ანუ სეგმენტის ბოლოს მიაღწევს მაქსიმალურ მნიშვნელობას, ხო? იყოს ასე რა შევს არაფერს, ანუ რა გამოდის y, ხო, ესე იგი epsilon-ი აქ ტოლი იქნებოდა x-ის მაგივრად, რომ ჩაგვესვა 5-იანი, k-2 5 პლუს 7. ნუ მოდი გამოვთვალოთ ახლა, პრინციპში რა საფრთხე უნდა ეკუთვნოდეს, ნორმალურად უნდა გამოდიოდეს პასუხი. მოგდით დავაკვირდეთ მაინც რა ხდება ჩვენ თავს. აქ იქნებოდა 7-იანი გადმოვიდოდა -1 უდრის k-2 5-ს, აქ იქნებოდა 5-ზე გაიყოფოდა k-2 უდრის -1/5-ს და ცრავად k გამოვიდოდა 1/4/5, ხო? იმიტომ რომ 2 გადმოვიდოდა პლუსით და შესაბამისად 1/4/5-ს ვივიღებთ. ახლა ვაპირებთ უკვე მეორე შემთხვევა განვიხილოთ, მაგრამ შვიდად k გონია 1/4/5-ის ტოლი, მაგრამ არ დაგვაქვს ეს რა პირობით ხდება. ეს ხდება პირობით, როდესაც k-2 მეტია 0-ზე, ანუ k მე-2-ზე მეტი უნდა იყოს. k-2-ზე უნდა იყოს მეტი და უნდა გამოდიოდეს 1/4/5 და რა თქმა უნდა ეს გარეშე ფესვის მომენტია, ხო? საწყალოდ ეს ფესვი ვერ იქნება. განვიხილავთ მეორე შემთხვევას, როდესაც k-2
უზე ნაკლები ანუ კანაკლებია 2-ზე, ესე იგი ფუნქცია ნაკლებადია, ესე იგი ნაკლებადია, თავის მაქსიმალურ მნიშვნელობას ის მიაღწევს სეგმენტის განყოფილი ამიტერულის მინიმალურ მნიშვნელობაში, ანუ ერთიანში მიაღწევდა, აქ F1 იქნებოდა მინიმალური მნიშვნელობა, უпроსტად ბოდიში მაქსიმალური. და გამოდის, რომ 6 ტოლი იქნებოდა k-2 გამრავლებული 1-ზე დამატებული 7, შესაბამისად აქ -1 ტოლი იქნებოდა k-2-იც და k ტოლი იქნებოდა 1-ის. ну აქ უკვე ყველაფერი ჯდება, k1-ის ტოლია და უნდა იყოს 2-ზე დაგლები და დიახაც ეს აკმაყოფილებს პირობას. ну გონია რომ გადავჭერით აღმოცანა, გავაგრძელოთ ახლა მისი ამოცნა. წავშალოთ მოდი და შევდიოთ ახლა ჩვენ 105-ეს. 105 არ ჩავს სრულად და მოდი ჯერ გამოვაჩინოთ. მოდი კიდე ჩავსხოლოთ. თუ კიდევ არის მეხუთე პირობა. არის მეხუთე. ახლა რა ხდება? რაღაც ფუნქციით, ცხადია დროზე მანძილის დამოკიდებულების ფუნქციაა. მოცემულია დამოკიდებულება a-დან b-მდე მიმავალი მგზავრის გასავლელ მანძილსა და მოძრაობის დაწყებიდან გასულ დროს შორის. აი ნახეთ ოქროები როგორ წერია გასავლელ მანძილს. ესე იგი S-ი გავლილი მანძილი კი არ არის, გასავლელია. აი კარგად დავგვიდეთ. გასავლელი გზა. ну და გასული დრო. გასული დრო. ანუ გამოდის რომ 1-ას თუ ჩავსვათ ჩვენ აქ ხო აი t 1 საათის შემდეგ დარჩებოდა S უდრის 16 ხო 20 - 4 ჯერ 1. კარგი. მოდი ახლა უპასუხოთ კითხვას. პირველი კითხვა. რა მანძილი A-ს და B-ს შორის? ну ცხადია AB მონაკვეთის სიგრძე ტოლი იქნებოდა S0-ის. ანუ მოძრაობის დაწყებამდე რაც არის მათ შორის მანძილი, ანუ t0 მომენტში რა. ამას დაახლოებით ასეთი ფორმა ექნება ამ გრაფიკს, ასეთი ფორმა. ანუ თავიდან 20 არის საწყისი მომენტი. t მინუსი მნიშვნელობისთვის განსაზღვრული არ იქნება. აქ t არის გადაზომილი, აქ s, ხო? ანუ ალოგიკურია t უარყოფითებისთვის, არ არსებობს. შესაბამისად, ანუ ამ მეორე მეოთხედში, მესამე მეოთხედში, მეოთხე მეოთხედში ფუნქცია ფიზიკურად ვერ ექნება წერტილები. ლოგიკა არ არსებობს ამ წერტილების დამადასტურებელი რომ ვთქვათ რა, ამ წერტილების საჭიროება რომ არსებობდეს ასახვის და რომ შესაბამის შინაარს ვერ მოვიფიქრებთ. იმიტომ რომ დრო უარყოფითი არ არსებობს, მანძილი უარყოფითი არ არსებობს, ხო? აი ქვემოთ რო ჩავიდეს მეორე მეოთხე ან მესამე მეოთხედში. და შესაბამისად, ანუ პირველ მეოთხედში იქნებოდა მხოლოდ ეს ლოკალიზებული ამ ფუნქციის წერტილები. და ნულმომ S-ი ნული, ანუ t როდესაც ნულს უდრის, მაშინ გამოჩნდებოდა ჭეშმარიტი დაშორება A და B პუნქტ შორის. ну ეგ იქნებოდა 20 - 4 ჯერ 0, ანუ 20. ну წესით 20 უნდა იყოს პასუხი, გადავამოწმოთ მაინც სწორად კი, მაგრამ სწორი. სწორად გამოგვიცნია ლოგიკა. რა დროში ჩავიდა მგზავრი A-დან B-ში? ну ცხადია ახლა ჩვენ A-დან B-ში ჩასვლის იდეას უნდა მივხვდეთ, რას ნიშნავს. ესე იგი, მაშინ გამოდის, რომ ეს დაშორება ST უნდა იყოს ნულის ტოლი, ხო? ჩასვლა ნიშნავს აი ამ პირობის შესრულებას, აი ეს პირობა უნდა შესრულდეს. ანუ 20 - 4t უნდა იყოს 0. მორჩა აღარ არის დაშორება რა. ჩემსა და სანამდეაც ვიმდივარი პუნქტ შორის. გაცრავად, გადავართოთ. და გამოვიდოდა აქედან 5, ანუ 5 საათში
აღმოჩნდებოდა დანიშნულების პუნქტში. რას უდრის გზავრის სიჩქარე? აგ არ არის ახლა თული მომენტი. ხალითაც კარგად ჩანს, გზავრის სიჩქარე ყოველ საათში იქნებოდა 4, იმიტომ რომ ზოგადად თუ ჩვენ მოძრაობის განტოლებას ციფრივი ფუნქციით გამოვსახავთ, სიჩქარის მაჩვენებელი არის სწორედ საკუთრო კოეფიციენტი, ხო? ნუ კას ფუნქციის სიჩქარესაც უწოდებენ აჩქარებას. ნუ ეგ შეგვეძლო ასე თვალითაც მივხვდარიყავით, ან და გავკეთებინა ერთი ასეთი იდეა გაგვევითარებინა. გვინახა რას გადის, რამ, ესე იგი, რა გზა ჰქონდა გავლილი, უფრო სწორად, რამდენი ჰქონდათ გავლილი დარჩენილი 2 საათში, აი ესე ხო? იმიტომ რომ მაინც ახლა ესი ჩემთვის ასოცირდება გავლილ მანძილთან და ამერი ახლა საუბრის დროს და ამ შემთხვევაში გავლილი მანძილს კი არ გვიჩვენებს, ესი გვიჩვენებს გასავლელ მანძილს. და აი 2 საათში რა რჩებოდა გასავლელი? 1 საათში რა რჩებოდა გასავლელი და ცხადია მათი სხვაობა რა იქნებოდა? ეს იქნებოდა 1 საათში გავლილი გზა. აი დავკვირდით ლოგიკას, აბა თუ არა ასე. აი თქვა ვერ მივხვდით, არ იცით და ვერ დავინახეთ თვალით, რომ სიჩქარე არის 4. მაშინ რა ლოგიკას უნდა მივმართოთ? უნდა ნახო მეზობელ საათებში გავლილი თუ გასავლელი გზა რა არის. 2 საათში რა იყო დარჩენილი და 1 საათში რა იყო. ცხადია მათ შორის განსხვავება იქნებოდა 1 საათის განმავლობაში გავლილი გზა და სხვა რა არის სიჩქარე თუ არა დროის ყოველ ერთეულში, ამ 1 საათში გავლილი გზის მონაკვეთი. დავთვლიდით ახლა ეს 2, აქ იქნებოდა 20 - 4 ჯერ 2, აქ იქნებოდა 20 - 4 ჯერ 1, ნუ ეგ არის ზემოთ 12, ქვემოთ არის 16 და დიდს გამოაკლებდი პატარას, გამოვიდოდა 4. დიახ, 4 კილომეტრი 1 ყოველ საათში იქნებოდა გზავრის სიჩქარე. რამდენი კილომეტრი ჰქონდა დარჩენილი გზავს 2.5 საათის შემდეგ ბმდ? ნუ ცხადია, მეოთხე კითხვას რომ ვპასუხოთ, უბრალოდ უნდა ჩავსვათ 2.5 ჩვეულებრივად ფუნქციაში. ნუ რატომ? იმიტომ რომ სწორედ მაგას მიჩვენებს, დარჩენილ გზას მიჩვენებს ეს ტედა. ნუ ეგ იქნებოდა 20 გამოკლებული 4 ჯერ 2.5, ანუ 10 იქნებოდა. მოდი ვნახოთ აბა კიდევ ხო არ არის მეხუთე კითხვა. კი ყოფილა. ხუთე კითხვაც ყოფილა. იპოვეთ ამ ფუნქციის განსაზღვრის არი. პრინციპში კარგი კითხვა ახლა და ამაზე ფაქტობრივად ჩვენ თავიდანვე ვისაუბრეთ. განსაზღვრის არი რა არის? ტების სიმრავლე, ხო? აი, ტში რა შეიძლება იყოს ახლა აქ? და ავხსენით უკვე ჩვენ ეს ფაქტობრივად, ტ ვერ იქნებოდა უარყოფითი და ვერც აი ნახეთ OX-ს გადაკვეთის მერე ვერ მიიღებს ტებ მნიშვნელობებს, იმიტომ რომ მერე რომ მიიღო მნიშვნელობები, გამოვიდოდა რომ მანძილი S-ი იქნებოდა უარყოფითი, რაც არ შეიძლება, არ არსებობს თო უარყოფითი მანძილის ცნება კატეგორია და შესაბამისად არც ის T-ი არსებობდა, რომლისთვისაც მანძილი უარყოფითი გამოდის და რა იყო აქ კვეთის წერტილი 5, საიდან იწყებოდა თქვა 0-დან და ანუ გამოდის რომ განსაზღვრის არი იქნებოდა 0.5. ეგ არის მეხუთე კითხვაზე პასუხი. მგონი ანუ ნორმალურად გამოგვივიდა ამაზე პასუხი გაცემული და განსაკუთრებულ პრობლემებს კონკრეტული ამოცანა არ შეგიძლიათ. მოდი ვნახოთ ახლა 106-ე. ძალიან თუ ჰგავს არ გავარჩენ, მაგრამ მგონი ცოტა განსხვავებაც არის. კაი, მოდი ვნახოთ. 106. ორი ქალაქიდან, რომელთა შორის მანძილი 420 კილომეტრია, გამოვიდა 2 ავტომობილი, შესაბამისად 60 და 80 კმ/სთ სიჩქარით, ჩაწერეთ მათ შორის ეს მანძილის როზე დამოკიდებულების ფუნქცია, აგეთ გრაფიკი თუ ავტომობილები მოძრაობენ საპირისპირო მიმართულებით, ერთმანეთის შესახვედრად და შეხვედრის შემდეგ აგზავნენ გზას 5 საათი. აჰა. ანუ იდეაში ორი სცენარი გვაქვს განსახილველი. მოდი თავიდანვე ასე დავყოთ. პირველი, მეორე. პირველი არის, როდესაც ერთმანეთის საპირისპიროდ მოძრაობენ. ანუ გვაქვს ჩვენ თავიდანვე ორი ქალაქი, ნუ იყოს პირობითად A ქალაქი, B ქალაქი. მათ შორის მანძილი არის 420 კილომეტრი. და თქვათ, ჯერ გამოვიდნენ ერთმანეთის საპირისპირო მიმართულებით, ასე. ერთი სიჩქარე არის 60 და მეორე სიჩქარე არის 80.
უნდა დავწეროთ მანძილის დროზე დამოკიდებულების ფუნქცია. მათ შორის მანძილის. ხო, ანუ დროის ყოველი მომენტის შემდეგ მათ შორის მანძილი შემცირდებოდა. ანუ ეს t რა იქნებოდა უქროები? ცხადია, რა მოხდებოდა ყოველ საათში, ყოველ დროში. ეს ხო გაივლიდა რაღაც 60 t-ს. ეს ხო გაივლიდა რაღაც 80 t-ს, ხო? t დროის შემდეგ და მათ შორის ინტერვალი აი ეს გზა რა იქნებოდა? 420-თვის უნდა გამოგვეკლო ავათი ჯამი. აუ 60-ის და 80 t-s ჯამი, ხო? ნუ ეს სულად დავწერე აქ. ლამაზად დავწეროთ პლუს რამდენად ლამაზი გამოვიდა კიდე სადა ვსაკითხი რა გამოვიდა 420 გამოკლებული 140 t ასეთი ამბავი იქნებოდა ეგ არის როდესაც ბოდიში ახლა აქ პირველზე კი არ გამოვიდა პასუხი კაცებული თუ საპირისპირო მიმართულებით მოძრაობ საპირისპირო მიმართულებით ციფრში როგორ შეიძლება გავიგოთ ახლა ჩვენ მე ახლა შეხვედრි მიმართულებით დავწერე მაგრამ შეხვედრი მიმართულება თქვენ საპირისპირო მიმართულებით სვლა ისევ და ისევ მაგრამ ალბათ აქ ავტორი გულისხმობს ალბათ ასე მიდიოდა უკან და კაი მოდი ახლა მე ამას გადავაკეთე მე მოდი ჯერ მეორეზე ვიფიქროთ აი მეორე ამოცხადა ამომიხსნია მაგრამ ალბათ დავითანხმებით რომ არა ერთხელ საპირისპირო მიმართულებით მოძრაობა გულისხმობს ერთმანეთის შეხვედრි მიმართულებით მოძრაობას ხო თანამიმართული მოძრაობა ერთი მიმართულებით და საპირისპირო მიმართულებით მოძრაობა აი ასეა კაი წესით პირველ და მეორე ერთმანეთს გულისხმობს, მაგრამ ერთმანეთის შესახვედრად ხო, ახლა რა ხდება? მოდი მეორე გავარჩიოთ ჯერ და პირველზე კიდე დავფიქრდეთ ახლა წესით რაფინირებული არ გონია იყოს. ალბათ პირველში ავტორი გულისხმობს ასეთ სიტუაციას. ერთი ასე მიდის ალბათ და მეორე ასე მიდის. ნუ ანუ ეგ გამოვიდოდა 420 ხო ვიყო მანძილი. ყოველ საათში ეს 60-ით შორდება, ეს 80-ით შორდება, ანუ გამოდის, რომ მათ შორის მანძილი ეს t ყოველ ჯერზე, ყოველ t მომენტში 140-140-ით იზრდება, იმიტომ რომ რაღაც t მომენტში იქნებოდა 60 t-ს დამატებული 420 დამატებული 80 t, ხო? ანუ 420 პლუს 140 t. და პრინციპში მორჩა დავთავრე. აბა მოდი ნახოთ შევამოწმოთ პირველში მართლა ამას თუ გულისხმობს, მართლა ასეთი რამ თუ არის მოცემული. კი, ასეთი რამ არის მოცემული, ალბათ ეს იგულისხმება ავტორმა. მაგრამ არ მგონია ახლა ყველას ასე გაიგო პირობა, მარტო პირველი რომ ყოფილიყო მოცემული. ახლა მეორე მარტო მეორე რომ ყოფილიყო, ხო, მეორესთან ერთად უბრალოდ მივხვდით პირველში რა იგულისხმება ავტორმა. არ გიბატო. მოდი ახლა დავფიქრდეთ რა ხდება მეორე პირობაში. პირველი პირობას კაი გავუკლავდით აგერ. გავუკლავთ ხაზი, გავხოთ მეორე პირობისგან. აქ რა ხდება? და შეხვედრი მიმართულებით მოძრაობენ კი ასე იქნება, ისინი სადღაც შეხვდებიან ერთმანეთს. ნუ ეს ალბათ ხვდებით რომ 3 საათში მოხდებოდა, თუ ნუს გავუტოლებდით და ამოხსნიდით, მაგრამ მათ შორის მანძილის განტოლება არის ასეთი. მაგრამ დააკვირდით და პრინციპში მინიშნებასაც გვაძლევს აქ ავტორი შეხვედრის შემდეგ 5 საათის განმავლობაში კიდევ აგრძელებენ გზას, ხო? შეხვედრის შემდეგ აგრძელებენ გზას 5 საათის განმავლობაში. ანუ ესენი რომ შეხვდებოდნენ სადაც ერთმანეთს, აი რაღაც აი ალბათ 80 კმ/სთ სიჩქარიანი უფრო სწრაფად ივლიდა და უფრო მეც გაივლიდა, აი ასე, ეს ასე, რა ხდება? მე ესენი გზას აგრძელებენ ის წამოვიდა ის წამოვიდა და უღავ ის არის რომ ასეთი მოძრაობა გაგრძელდებოდა 5 საათი. ანუ
აქეთ ეს გაივლიდა 5-ჯერ 60 ტეს. აქეთ ეს გაივლიდა 5-ჯერ 80 ტეს, ხო? 5 საათის განმავლობაში გაგრძელდებოდა ეს მოძრაობა. და ყოველ ჯერზე, ყოველ ტე მომენტში ისინი ერთმანეთს დაშორდებოდნენ 140 ტე, 140 ტე, 140 ტე მანძილით, ხო? დროის ყოველ ინტერვალში. შეხვედრის შემდეგ აგრძელებენ გზას 5 საათის განმავლობაში. ერთმანეთს შესახვედრად და შეხვედრის შემდეგ აგრძელებენ გზას, ბოდიში ერგო 5 საათი. როგორ უნდა გავიგოთ ახლა ეს შეხვედრის შემდეგ კი არა, დაკავშირით არის, აბა მოდი ახლა ქართულად რა წერია, კარგად წავკითხოთ. ალბათ მთელ გზას მოანდომეს 5 საათი. A-დან B-დან გამოსვლის შემდეგ. შეხვედრის შემდეგ კი არა, A-დან B-დან გამოსვლის შემდეგ. ნახოთ აბა ერთმანეთის შესახვედრად და შეხვედრის შემდეგ აგრძელებენ გზას 5 საათის განმავლობაში. ალბათ ასე უნდა გავაკეთოთ. ესე იგი 5 კი არ იქნებოდა აქ. ოქროები. აბა რა დრო იქნებოდა, პატარა პაუზას გავაკეთებ ახლა რომ დაფიქრდეთ. რა დროც დაჭირდებოდა შესახვედრად, ხო? 5 საათიდან მერე დარჩენილი დრო. ფაქტობრივად ასე არ გამოდის? აი, პრინციპში ერთმანეთს შესახვედრად დაჭირდათ 3 საათი. 3 საათში შეხვდებოდნენ ერთმანეთს, მოდი ესე გავაკეთოთ. 3 საათში მოხდებოდა შეხვედრა და 5 საათია მაქსიმალურ პრინციპში ტე დრო არიან ესენი გზაში. და რა გამოვიდოდა? გამოვიდოდა რომ დანარჩენი დრო აი შეხვედრის შემდეგ რაც იქნებოდა გზაში, ეს იქნებოდა T-3. ნახეთ. სწავლ. Gut. Ну, 80 ჯერ T-3, 60 ჯერ T-3. და მიდმოყეთ ახლა პირობა რა ხდება. და ანუ თქვა ჩვენი ბრალი არ არის, ახლა პირადად ჩვენი ბრალი რომ ცოტა ბუნდოვნად გამოვიდა, იმიტომ რომ რაფინირება აშკარად აკლია პირობასთან, ცოტა პირველმა დებულებამ დაგვაბნია, მე პირადად დავაბნია. და რა მოხდა მეორე ამოცანაზე, პირველ ამოცანას საერთოდ სწავში კოლექცია გაკეთებია და შეგიძლია დაახოთ ამ შოუ ვიდეო ნახოთ. და გაიტოვოს ჩვენი წყალები, ხოლოდ მეორე პირობა დავტოვოთ. ერთმანეთის შესახვედრად და შეხვედრის შემდეგ გზას 5 საათის განმავლობაში აგრძელებენ. ანუ მაქსიმუმ ესენი გზაში იქნებოდნენ 5 საათი. მაგრამ ჩვენ უნდა დავწეროთ დროზე მათ შორის მანძილის დამოკიდებულების გრაფიკი, ხო? როგორი არის, როგორი ხასიათისაა მათ შორის მოძრაობა? ორნაირია, მეგობრებო, შეხვედრამდე და შეხვედრის შემდეგ. შეხვედრამდე მოძრაობენ ისინი ასე. შეხვედრამდე. და შეხვედრის შემდეგ როგორ მოძრაობენ? შეხვედრის შემდეგ ოქროები მათ შორის მანძილი არის ფაქტობრივად 140 ტე, ხო? ასე გამოდის. შეხვედრის შემდეგ, ანუ მაგრამ ახლა ეს აქ დავაკორექტირებთ შეცდომა რომ მოსვლიან. უბრალოდ რო წარმოვიდგინოთ რა დროც აი იქნებოდნენ ისინი შეხვედრის შემდეგ გზაში, აი თქვა თუ ტე საათი იყვნენ, თავისთავად მათ შორის მანძილი იქნებოდა T-140 ტე, 80 ტეს დაემატებოდა 60 ტე. მაგრამ ახლა ნახეთ. აი იქნებოდა შეხვედრის შემდეგ. მაგრამ აი თუ ახლა გვაძლევენ ჩვენ დროს, აი მაგალითად ტე არის 4 საათი. ხო, მოილედება ახლა, იმიტომ რომ ეს დრო რა არის? A-დან B-დან გამოსვლის მერე აითვლება. ისინი ჯერ
შეხვედრისთვის დახარჯავდნენ 3 საათს, როგორც მანამდე აღნიშნეთ, არ არის რთული მისახვედრი, რა დროს მოხდებოდა შეხვედრა, ხო? 420 მინუს 140 ტეს გავუტოლებდით ნულს, ანუ მანძილი არის 0, 140 ტე იქნებოდა 420 და ტე გამოდიოდა 3 სტოლი. ანუ შეხვედრა მოხდებოდა 3 საათში. ესე იგი, თუ სულ გზაში 4 საათი იყვნენ, გამოდის, რომ შეხვედრის შემდეგ ისინი 1 საათი იქნებოდნენ გზაში, იმიტომ 3 საათს დახარჯავდნენ შეხვედრაზე და დარჩენილი დრო არის უკვე შეხვედრის შემდეგ გზაში ყოფნის დრო. ანუ ფაქტობრივად ჩვენ 140 ტეზე კი არ უნდა გავამრავლოთ ოქროები, ჩვენ უნდა გავამრავლოთ T-3-ზე. აი ასე იქნებოდა. აი ეგ უკვე ჭეშმარიტებასთან საკმაოდ ახლოსა, ეგ პატარა დაზუსტება ჭირდება უბრალოდ. როდის უნდა გამოიყენოთ პირველი, როდის უნდა გამოიყენოთ მეორე ფორმულა. ანუ კიდევ ერთხელ რომ მოვყვეთ, მოძრაობა, ანუ აქ კითხვა რაც არის დასმული, აი ფაქტობრივად დამოკიდებულება ტესა და ეს შორის არის ორსახოვანი, ორნაირი. ერთი შეხვედრამდე სხვაგვარი დამოკიდებულებაა ესა და ტე შორის, ანუ მათ შორის მანძილსა და ტე შორის და შეხვედრის შემდეგ სულ სხვა ხასიათს გავლენს მათ შორის მანძილი. მანამდე თუ პირველ ეტაპზე ეს მანძილი ტეს ზრდასთან ერთად მცირდებოდა, შემდეგ უკვე ეს მანძილი ტეს ზრდასთან ერთად იზრდება. მაგრამ რა დროს ხდება ეგ? ცხადია, ეს ტე ასეა ჩვენ ასეთ ფუნქციებს ფიგურული კალით არ გამოვსახავთ, არ უნდა იყოს სახაუts ხოლმე ჩვენთვის, თუნდაც მოდულის განმარტებაში ხდება ეგ, ერთ-ერთ ყველაზე ფუნდამენტურ საკითხში. და რა დროს იქნებოდა 420 მინუს 140 ტესტოლი? ცხადია, მანამ სანამ როცა ტე ნაკლები ანტოლია მეგობრებო 3. და რა დროს იქნებოდა 140 ტე-3, როცა ტე უკვე ფიქსი დავწერე, ცრავად. თვითონ ეს გულისხმობდი. ტე მეტია 3-ზე, მაგრამ ნაკლები ანტოლი 5. ასე იქნებოდა. მოდი გადავამოწმოთ. ყველაფერი სწორად გვაქვს, ავტორს უწერია უბრალოდ 8. აქ ალბათ იგულისხმება, რომ შეხვედრის შემდეგ 5 საათი აგზელებენ გზას, ანუ მე ცუდად გავიგე. თავიდან როგორც მესმოდა, ისე ოფილა, მაგრამ ერთმანეთის შესახვედრად და შეხვედრის შემდეგ გზას 5 საათის განმავლობაში ხო, არ ვიცი, ალბათ თქვენთვის მომინდია ხა, ეგ შეიძლება არ მაქვს სრულყოფილი ცოდნა ქართულის გრამატიკის. კი ბატონო, შეიძლება ამაზე ვიდაოთ, მაგრამ ერთმანეთის შესახვედრად და შეხვედრის შემდეგ აგრძელებენ გზას. ხარ, ჩემრალი, იმიტომ რომ გზას აგრძელებს 5 საათის განმავლობაში. არა, რატო ესე? გზის გაგრძელება შეხვედრამდეც ხდება და შეხვედრის შემდეგაც ხდება მოძრაობა და 5 საათის განმავლობაში. კაი, ახლა მე აღარ დავკარგავ ვიდეო ჩანაწერის დროს ამაზე და შეგიძლიათ მე ამაზე თქვენ თავად დაფიქრდეთ, მთლიანი მოძრაობის დროს აღწევს 5 საათი თუ მხოლოდ შეხვედრის შემდეგ დროს. მე როგორ დავწერდი ამას? ავტომობილები მოძრაობენ ერთმანეთის შესახვედრად და შეხვედრის შემდეგ აგრძელებენ გზას 5 საათის განმავლობაში. ხო, პრინციპში კარგად უწერია ავტორს. ხო, ჩემი შეცდომა. მეც გონია, რომ 5 საათის შეხვედრის შემდეგ იქნებოდა დახარჯული დრო და ასე უნდა გაგვიყვება. აი, კი ბატონო, ავტორი მართალია ამ შემთხვევაში. 8 უნდა ყოფილიყო აქ.
და გავაგზავნოთ. $107. აბა ნახოთ 107 რა სიტყვას ჩვენ და არის აგერას. ფირმას პროდუქციის ერთეულის დამზადება უჯდება 5 ლარი, პროდუქციის გასაყიდი ფასი ბაზარზე არის 7 ლარი, დამატებით იხდის სხვადასხვა სახის გადასახადებს, რომელთა საერთო ჯამი ყოველთვიურად ტოლია 500 ლარის. ნუ საერთოდ ახლა როცა ჩვენ ასეთი ამოცანები გვხვდება, ალბათ გექნებათ გამოცდილება, რომ ხარჯი, შემოსავალი და მათი შეგრძნებით, ანუ შემოსავალს თუ გამოაკლებთ ხარჯს, იღებთ მოგებას, ხო? ხარჯი რა იქნებოდა და ხარჯი ითვლება მეგობრებო, დამოკიდებულია პროდუქციის წარმოების რაოდენობაზე, ხო? ანუ თუ ვაწარმოეთ X ცალი პროდუქტი, ხარჯი რა იქნება? დაგვიდეთ, დამზადება 5 ლარი ჯდება ერთი ერთეულის. ანუ ხო 5x იქნება ხარჯი. მაგრამ არ დაგავსწრეთ, რომ 500 ლარი მოჭრით არის პრინციპში რა. მაგრამ ყოველთვიურად ასე გამოკიდებულია, რამდენ თვე მუშაობდნენ, ჩაწერეთ ფირმის მოგების გამოშვება პროდუქციის X რაოდენობას დამოკიდებულების ფუნქცია. იხდის მოგების გადასახადს 20%. ხო, კაი, აქ მაინც აკლია რაფინირება პირობას. ახლა ნახეთ პრობლემა რა არის. მე მინდოდა დამეწერა აქ 500 და კი ბატონო, მოჭრით 500 ლარი ხარჯი ყველა ვარიანტში ექნებოდა, ერთ ცალს აწარმოებდა თუ მილიონ ცალს, არ აქვს მნიშვნელობა. მაგრამ ნახეთ ახლა ავტორს რა აქვს გამორჩენილი. ფირმა დამატებით იხდის სხვადასხვა სახის გადასახადებს, რომელთა საერთო ჯამი ყოველთვიურად 500 ლარია, კი ბატონო, გასაგებია. მოგება განსაზღვრა პროდუქციის შემოსავლისა და ნახარჯების ხავთ, კი ესეც გასაგებია და უნდა ჩავწეროთ P მოგების დამოკიდებულების ფუნქცია X რაოდენობაზე, ანუ ცვლადი იქნება განსაზღვისარე წარმოებული პროდუქციის რაოდენობა, ხოლო თავად ფუნქცია მნიშვნელოვნად არის მოგება. მოგება უნდა ჩავწეროთ ჩვენ რას უდრის ახლა და აქ ჩვენ როდესაც ვიღებთ და აწარმოებთ X ცალ პროდუქტს, ჩვენ არ ვიცით რა დროს ვხარჯავთ ამაზე. წესით ავტორს უნდა დაეთქვა აქ, უნდა დავწეროთ მოგების X-ზე დამოკიდებულების ფუნქცია ყოველთვიურად. ანუ თვეში რა არის? იმიტომ რომ თუ ჩვენ X ცალი პროდუქცია ვაწარმოებთ წელიწადში, მაშინ აქ 500 კი არ დაემატებოდა, დაემატებოდა 12-ჯერ 500 რა. და შესაბამისად სულ სხვა სიტუაციას მივიღებდით რა. შესაბამისად მე თუ 6 თვეა წარმოებდა ამ X ცალ პროდუქციას, ანუ უნდა იყოს დაკონკრეტებული რა. ანუ ამოცანა ბოლომდე გამართული არ არის აქ. ეგ სერიოზული პუნქტი აკლია ახლა. ნუ კაი, ჩავთვალოთ, რომ ერთი თვის განმავლობაში ხდება ეს ყველაფერი პროდუქციის წარმოება. მაშინ თვის განმავლობაში რა იქნებოდა ხარჯი? მოჭრით 500 ლარი და დაემატებოდა ყველა წარმოებულ პროდუქცია 5 ლარი, ანუ 5x ლარი. შემოსავალი იქნებოდა 7x ლარი, ხო? იმიტომ რომ 7 ლარად ყიდის თითოეულ პროდუქტს. მე რა იქნებოდა მოგება? ნუ აქ განსაკუთრებული ფინანსური ანგარიშგების ისინი არ გჭირდება, უბრალოდ შემოსავალს გამოვაკლებდით ასამჩს. და გამოდის, რომ ეს px ფუნქცია იქნებოდა 7x გამკლებული 5x 2x მინუს 500. ასეთი ამბავი. ახლა აქ გვეკითხება ჩაწერეთო ფირმის X-ზე დამოკიდებულების გრაფიკი ფუნქციაო, თუ ფირმა არ იხდის მოგების გადასახადს და თუ მოგების გადასახადი არის 20%. ესეც არაა გამართული, მეგობრებო. იმიტომ რომ მოგების გადასახადს გადაიხდი თუ არ გადაიხდი, მოგება.
და აქ შეიძლება მე ვიკითხოთ მოგების გადასახადის შემდეგ დარჩენილი მოგება, ანუ ზოგიერთ ლიტერატურაში ყველას წმინდა მოგება, ნეტო მოგება, ანუ რაღაცებს გავსი რაღაცები შეიძლება ერქვას, მაგრამ ხო, ძალიან კაცრი ხო ავტოს მიმართ თვითონ ალბათ არა, მაგრამ რაფინირება პირობებს აკლია. ორივე შემთხვევაში პირველ კითხვას დასვავს ავტორი თუ მეორე კითხვას დასვავს, პასუხი იქნებოდა აი ეს. მაგრამ ნუ ახლა დაახლოებით ხვდები, რასაც გულისხმობს ავტორი, ანუ ჩვენ უნდა გაგვიცა პასუხი ის მიხედვით, ანუ რა დარჩებოდა ამ მეწარმეს ფული პირველ შემთხვევაში, თუ არადაის სხვა გადასახადს არ იხდის, პირველ შემთხვევაში პასუხი იქნებოდა ეს და მეორე შემთხვევაში თუ კიდევ 20% იხდის მოგებისას, მაშინ ეს თანხა კი არ დარჩებოდა, ამის 80% დარჩებოდა. ანუ ეს არ დავწერა, პასუხი იქნებოდა 80 100-ჯერ 2x - 500. ნახოთ აბა, იბატო. და საინტერესო მომენტია კი ერთი ლავაზი მომენტი გავიგე ახლა ავტორმა რატო დასვა აქ იმიტომ რომ მეორეს რა დროს ექნებოდა ადგილი როდესაც მოგება დადგებოდა ხო მოგების გადასახადს რა ახლა აქ ისეთ ლოგიკურ მომენტს ითვალისწინებს და ზემოთ არ აქვს გათვალისწინებული ეგ ცოტა ისეთია რა ანუ რა დროს იქნებოდა დარჩენილი ფული აი ამ სახის 80-100x, როდესაც მოგება დადგებოდა და მოგება რა დროს დადგება? როდესაც 2x - 500 მეტია 0-ზე, ხო? ანუ ამას მარტივად ავხსნით, როდესაც x-ი მეტია 250-ზე. ანუ ფაქტობრივად აი ეგ პასუხი იქნებოდა, როცა x-ი მეტია 250-ზე. ცოტა აქ უკვე რაღაცა იმდენი ხარვეზია ამოცანის სილამაზის უკვე კარგება აღქვა მე. მოდი ვნახოთ აბა 100 მერვეში ახლა იქნებ მივხვდეთ კიდეც ავტორს რა აქვს გაგულისხმები და ის ლამაზი მომენტი რა იქნება გასათვალისწინებელი. ფილმას პროდუქციის ერთეულის დამზადება უჯდება 10 ლარი. კი. პროდუქციის გასაყიდი ფასი არის 14 ლარი. კი, ფილმამ დამატებით იხდის სხვადასხვა გადასახადებს საერთო ჯამში ყოველთვიურად 800 ლარს. კი ბატონო. რა მინიმალურ რაოდენობის პროდუქციის გამოშვება უნდა შეძლოს ფილმამ ყოველთვიურად? აი, აქ კარგადაა უკვე კითხვა დასული, ყოველთვიურად, რომ აზრი ჰქონდეს წარმოებას. მე ყოველ შემთხვევაში და იქაც ყოველთვიურად ხარ ჩაწერეთ ფილმის პრემოგების გამოშვება პროდუქციის X რაოდენობის დამოკიდებას პროფუნქცია, ხო? რა გამორჩა უბრალოდ ზემოთ. ყოველთვიურის დამატება და ცოტა არია სიტუაცია. აქ კარგადაა ყველაფერი. ესე იგი რა ხდება? თუ ვაწარმოებთ x ცალს, მაშინ რა მოხდება? ხარჯი რა იქნება? ხარჯი იქნება 10x დამატებული 800, ხო? ყოველთვიურად ტოლია 800-ის. კი. შემოსავალი რა იქნება? შემოსავალი იქნებოდა 14x. ყოველთვიურად, ეგ იმიტომ რომ კითხვა არის ყოველთვიურობას, ანუ თვეში თქვათ, ვაწარმოებთ x ცალს თვეში. კარგი. ახლა რა ხდება? რა უნდა კითხვა რა? მინიმუმ რა უნდა ვაწარმოოთ? რომ ზარალი არ გქონდეს რა. ესე იგი, ზარალი ანუ განსხვავება შემოსავალსა და 14x - 10x + 800 უნდა აღემატებოდეს 0-ს. ნულის ტოლის შეიძლება, იმიტომ რომ ზარალის არ ქონდა, იმასაც ნიშნავს, რომ შეიძლება საერთოდ ნული დარჩენოდა მოგება. ეგეც ზარალის არ ქონდა. ამიტომ აქ უნდა ვთქვათ, ნულთან ტოლობის პირობაც უნდა განვიხილოთ. მე იქნებოდა გამოვაკდებოდა 4x - 800 და x-ი გამოდის აქ მეტი ატოლი 200-ზე მეგობრებო. ანუ ფაქტობრივად რა ხდება?
სულ ცოტა ჩვენ აქ 200 უნდა ვაწარმოოთ, ანუ მინიმალური რაოდენობა უნდა იყოს 200, რომ მინუსებში არ წავიდეთ, ანუ ზარალი არ გვაქვს. კარგი. ვუძებოთ. აბა რა ხდება 109-ში? ესე იგი, x და y რიცხვების შესახებ ცნობილია, რომ ვიცით, რომ x + y მეტია 1-ზე. ჩამოთვლითაგან რომელი არ გამომდინარეობს მოცემული ტოლობებიდან. კაი, მოდი პირველი ვნახოთ. 3x მეტია 4-ზე მინუს 3y-ზე. უდეს გარდავხდათ, გადავიტანოთ იქით ეკვივალენტური იგივე გამოსახულება მივიღოთ. გავყოთ სავზე ყველაფერი x + y მეტია 4-ზე. ახლა ჩვენ ვიცით, რომ x + y მეტია 1-ზე და აქედან შენ დაასკვი, რომ 1.1-ზე მეტი იქნები? ვერ. იმიტომ რომ 1-ზე მეტობა არ არის საკმარისი 4-ზე ან 1.1-ზე მეტობისთვის. პირველი არ გამომდინარეობს. მეორე 3 - x ნაკლებია 2 + y-ზე. ანუ აქედან ამას თუ გადმოიტანდით x აქ, x + y, 2-ს გადაიტანდით იქ 1 და იქნებოდა მეტობა. ეგ პირდაპირ იგივე მივიღეთ, რაც იყო. მეორე გამომდინარეობს. მესამე. დავწერეთ ასე. აბა რა გამოდის? 5y + 5x მეტია 1-ზე, არა, 5-ზე. ითი რომ გადმოვიდოდა აქეთ. და აქაც გამოგვივიდა, რომ x + y მეტია 1-ზე. ეგეც 1-1-ში გამომდინარეობს. მეოთხე. დავწერეთ. ну მინუსზე თუ გავურავთ ყველაფერს აქ იქნებოდა 2y + 2x მეტია 2-ზე და 2-ზე თუ შევკვეცდით x + y მეტია 1-ზე. ეგეც გამომდინარეობს და დაალაგდა ყველაფერი. ანუ მხოლოდ პირველი არ გამომდინარეობდა მოცემული უტოლოებიდან პირობიდან. კარგი, მოდი მეათე ვნახოთ. პირველი. იპოვეთ a-ს უდიდესი მთელი მნიშვნელობა, ანუ a-ს მაქსიმალური მთელი მნიშვნელობა გვაინტერესებს, რომლისთვისაც a3 კოორდინატებით ეკუთვნის 2x - 5y ნაკლებია ტოლი 10 უტოლობის ამონახსნა სიმრავლეს. ანუ ესე იგი x y წყვილს a რომ ჩავსვათ ახლა აქ, ესე იგი 2a - 5 × 3 უნდა მივიღოთ ჭეშმარიტება, ანუ 2a ნაკლებია 25-ზე და a ნაკლებია ტოლია 25 რომ გავყოთ 2-ზე 12.5-ზე, ეს არის ეს ჭეშმარიტი. აქ მეკუთვნებს რა. და მაშინ რა გამოდის a-ს მაქსიმალური მთელი მნიშვნელობა? რა თქმა უნდა, მაქსიმუმ გამოდის 12 მთელი მნიშვნელობა. კარგი. ესე დასაუბრებად. მოდი აღარ გავაკეთებ ახლა მეორეს ალბათ. უბრალოდ აქ რაოდენობას ვთქვამდნენ და რომ იპოვიდით b-ს კონკრეტულ მიცდელობას, b თქვა ნაკლები იქნებოდა 7-ზე პირობითად, რამდენი მთელი ამონახსნი იქნებოდა უარყოფითი თქვა, ну, ალბათ b იქნებოდა მეტი -7-ზე თქვა. -6, -5, -4, -3, -2, -1 პირობითად ასე გამომიდოდა. მარტივია და აღარ დავკარგოთ ამასაც, რომ მოდი ნახოთ. მე-11-ში რა ხდება? მე-11 იპოვეთ b-ს უმცირესი მნიშვნელობა, აქ თელს აღრამეს არ ვთხოვენ, უბრალოდ უმცირეს ვთხოვენ. a წერტილი ab კოორდინატებით a მეტია ტოლი 3-ზე,
ეს უნდა ეკუთვნოდეს y მეტი ანტოლი 4x მინუს 8 უტოლობის ამონახსთა სიმრავლეს. აქაც როგორ მოვიქცეოდით? ანუ მეტი ანტოლი 3-ზე. კაი, ჩავსვათ. ანუ ეს ამას ეკუთვნის, ან გამოდის, რომ b-ს ჩავსვათ y-ის მაგივრად, მეტი ანტოლია 4a მინუს 8-ზე, აი ასე. და თან უნდა გავითვალისწინოთ, რომ a თავის მხრივ მეტი ანტოლია 3-ზე. შეგვიძლია აქ ეს წარმოვიდგინოთ როგორც სისტემა, შეიძლება ეს დაგვიხატა წრფ, ვთქვათ, და 3-ზე მეტი მნიშვნელობებისთვის მოგვეხაზა. და მოდი ამოვხსნათ სისტემასავით, ხო? აბა რა ხდება, რასთან გვექნება უქმეები საქმე. შეგვიძლია ესე მოვიქცეთ. შეგვიძლია უბრალოდ მივჟელოთ ჩვენ გთხოვთ b-ს მინიმალურ მნიშვნელობას და რადგანაც b მეტი ანტოლია 4a-8-ზე, ну თავისთავად მინიმალური იქნებოდა, როდესაც აი b-ს მინიმალური მნიშვნელობა იქნებოდა, როდესაც პოლი იქნებოდა თვითონ 4a-8-ის, ხო? სულ ცოტა 4a-8 არის b. მაგრამ თვითონ 4a-8 არ არის კონსტანტა, რაღაც მუდმივი გარემოება, ეს არის დამოკიდებული 100 მნიშვნელობაზე და თვითონ ამის მინიმუმიც გვჭირდება ჩვენ. თუ რა თქმა უნდა, შესაძლებელია მისი მინიმუმის დათვლა, მაგრამ შესაძლებელია. ჩვენ სხვაობის მინიმუმი ვიცით როგორ ითვლება, საკლები უნდა იყოს მინიმალური და მაკლები უნდა ყოფილიყო მაქსიმალური. ну, მაკლები რიცხვია, მუდმივა, ну, ეგ ყველა ვარიანტში 8 არის, ხოლო რაც შეეხება 4-ას, 4-ა მინიმალური იქნებოდა, როდესაც a იქნებოდა მინიმალური და a მინიმუმ არის 3-ის ტოლი. შესაბამისად, b-ს მინიმუმი იქნებოდა 4 × 3 - 8. ანუ 4. අපි გადავამოწმოთ ვცდებოდეთ 111. კი ბატონო. მაგრამ აქ ახლა მე თავიდან ვახსენე გრაფიკიდან, მოდი ესე გავაკეთოთ. მე წარმოვიდგინოთ ახლა ასეთი სიტუაცია. ჩვენ ვართ აი ამ უტოლობით განსაზღვრულ წერტილებში, ხო? ეგ რა უტოლობაა? ეგ არის სიტუაცია, მოდი y უდრის 4x-8 გავავთ, ხო? ეს არის 4x-8 წრფე, ეს იქნებოდა -8 და y თუ არის 0, x არის 2, ხო? ასე. და შესაბამისად რა არის რას წარმოადგენს, მეგობრებო, უტოლობის ამონახსი? უტოლობის ამონახსი წარმოადგენს ნახევარსიტყვეს. ერთ-ერთ ვიდეოში ჩვენ გავხურდით ამაზე საუბარი. ანუ ჩვენ გვინდა ისეთი წერტილები, რომლის y მეტია ამ წრფის y-ებზე. ანუ ფაქტობრივად ჩვენ ზედა ნახევარსიტყვე გვინდა, აი ეს გვინდა რა. აი აქ, აი ეს გვინდა აქ ზემო. იმიტომ რომ აი ლოგიკა როგორია და აკვირდით საკმაოდ მარტივი ლოგიკა აქვს ამას. შენ კი არ გინდა ისეთი წერტილები, რომ x y-ის შესაბამებოდეს არა, ანუ x რო ჩავსვამ 1-იან, შენ y მიიღო მაგალითად -4, ხო? 4 - 8. არა, შენ გინდა პირიქით მიიღო ისეთი რაღაც. 1-ის ჩასმის დროს ხომ გებულობდი ასე -4-ს. არა, შენ გინდა 1-იან შესაბამოდეს -4-ზე მეტი y. ანუ ყოველ ჯერზე უფრო მეტი y ვიდრე წრფე გთავაზობს. კაი ბატონო. ეგ ერთი დეტალი. ახლა დააკვირდით რა გვინდა ჩვენ ამ წრფეზე ვართ, მაგრამ ისეთი წერტილი მინდა, რომლის x კოორდინატი 3-ზე მეტი ანტოლია.
ანუ 300-ს ვავიღებთ ასე. 3-ზე მეტი ანტოლები ხო? ეგ კიდე მეორე სიტუაცია, ეგ არის უკვე ოდი სხვა ფერი ავიღოთ, ვთქვათ, წვანი ავიღოთ. აქეთ არ არის მარჯვნივ არ არის ესეთი იგრეკები რა. იგრეკები კი არა, ესეთი წერტილები, რომლის x კოორდინატის 3-ზე მეტია. ანუ ფაქტობრივად ჩვენ გვინდა ისეთი წერტილები, რომლებიც აი ამ პირობას აკმაყოფილებენ, აი აქ ერთის არიან y-ის ზემოთ, ანუ ამ y უდრის 4x - 8 წრფის ზემოთ და მეორე მხრივ არიან აი ამ ფაქტობრივად x უდრის 3 წრფის მარჯვნივ. ეგ ხო ერთგვარად x უდრის 3 წრფია. და ამ სიტყვაში, აი რომელიც გაგრძელდებოდა, მეგობრებო, აი ასე გაგრძელდებოდა, ხო? მათ შორის იქნებოდა ზოგადად ახლა თქვა, აი აქ იქნებოდა ჩვენ გვაინტერესებს ისეთი წერტილი, რომელსაც ყველაზე პატარა y გააჩნია, ხო? აი b მინიმალური მინდა და ანუ ასეთი წერტილი თვალითაც საკმაოდ მარტივად აღიქვება, არის აი თვითონ ეს წერტილი, ხო? ფაქტობრივად y უდრის 4x - 8 შესაბამისი წერტილი, ხო, როდესაც x უდრის 3-ს. აქ შესაბამისი y იქნებოდა 4. ასე იქნებოდა უკვე. შეგიძლიათ ეს მეორე გზად ჩათვალოთ. გავაგზავნოთ. ჩვენ გვიწევს ახლა მე-12-ეს ამოხსნა. მე-12. მოწმულია წერტილი 5 კოორდინატებით, b წერტილი 5 - 9 კოორდინატებით. და აჰა, ისინი არიან 2x + y უდრის 4 წრფით განსაზღვრულ სხვადასხვა ნახევარსიტყვაში. მოდი ეს წრფე სტანდარტულად ჩავწეროთ, ხო? ანუ y უდრის -2x + 4, ასე ჩაიწერებოდა, ხო? 2x რომ გადაიტანდით მეორე მხარეს. და ამ წრფით განსაზღვრულ სხვადასხვა ნახევარსიტყვაში თუ არის ეს ორი წერტილი. მოდი ჯერ ავაგოთ. თავის წრფე სად არის? ეს წრფე გამოდის ციკლებადი ფუნქცია გამოდის. მოგივიდა ხო? მოდი გავაკეთოთ სხვა ფერის წრფე. ესე იქნებოდა რა. y ღერს 4-აში კვეთს. ეს დავაბრუნოთ. პლუსი ფერი. და x ღერს 2-აში გადაკვეთს, ხო? y თუ არ 0, x უდრის 2-ს. კი ბატონო. ახლა ნახეთ, b წერტილი მე შემიძლია ვთქვა, რომელ ნახევარსიტყვაშია. x-ი თუ არის 5, მოდი გავაგრძელოთ ეს წრფე. ასე გავაგრძელოთ. გავაგრძელოთ. სად არის x უდრის 5 ერთი წუთი ესეც ჩამოვაგრძელოთ პრინციპში. ასე. დავუკვირდეთ აბა ეს 3, 4, 5, ხო? 5 და -9. მოდი დავფიქრდეთ, თუ 5-ს ავიღებდით ამ წრფეზე რომ ყოფილიყავი, რა გამოვიდოდა? ანუ f5 რა იქნებოდა? ჩავსვამდი 5-ს, 2 ჯერ -5 - 6 პლუს -10 + 4 - 6 იქნებოდა, ხო? ანუ აი აქ იქნებოდა შესაბამისი წერტილი -6, მაგრამ ეს სად არის? ეს შესაბამება -9-ს, ხო? აგერ -9-ს. აი აქ არის.
ბ-წერტილი. ანუ ბ-წერტილი გამოვიდა ამ წრფით გაყოფილი ნახევარსიბრტყეებიდან მეორეში. მაშინ A-წერტილი უნდა ყოფილიყო? A-წერტილი უნდა ყოფილიყო პირველში, ხო? აქ უნდა ყოფილიყო A-წერტილი. ესე იგი, გამოდის, რომ A-წერტილის Y კოორდინატი უნდა აკმაყოფილებდეს რა პირობას? Y მეტი ან ტოლი მინუს 2x პლუს 4. და შესაბამისად, რადგანაც 5 იყო აქ, ანუ y მეტი ან ტოლი უნდა იყოს მინუს 2-ჯერ 5 პლუს 4-ზე. გამოგვივიდა, რომ y მეტი ან ტოლი უნდა იყოს მინუს 6-ზე, ხო? ხო, კი ბატონო. ცხადია. კარგი. ну, ახლა აქ უბრალოდ ერთი დეტალია. აქ y-ის მაგივრად უნდა ჩამესვა, ცხადია, იმიტომ რომ წერტილის, ანუ A-წერტილს თუ ვიხილავ, 5-ს თუ ვსვავ x-ის მაგივრად, უნდა ჩავსვა y-ის მაგივრად. პასუხი იქნებოდა -6 პლუს დასრულობა. ოღონდ, ახლა ნახეთ რა ხდება, თუ ჩვენ ტოლობის პირობას ვიხილავთ წრფეზე ვართ თავად, მაგრამ თუ ჩვენ გვინდა ნახევარსიბრტყეში აღმოჩნდეთ, ну ახლა აქ შეიძლება ვიდაოთ კიდეც ამაზე, მაგრამ მე მგონია და ავტორიც ასე ფიქრობს, აქ უნდა იყოს მკაცრი უტოლობა. კაცრად, ანუ ზედა ნახევარსიბრტყეში ცალსახად უნდა ვიყო, ანუ წრფეზე არ უნდა მდებარეობდა, მაშინ მკაცრი მეტობის პირობა უნდა გავაკმაყოფილოთ. ანუ -6 პლუს დასრულება იქნებოდა პასუხი. გიგეთ ხო, რა ვქენით? ანუ ნახეთ ჯერ თავად ამ სიბრტყეზე ხუთიანი როდესაც იქნებოდა x კოორდინატი რა უნდა ყოფილიყო -6, მაშინ გამოდის რომ -9 იქნებოდა ქვედა ნახევარსიბრტყეში, ესე იგი b-წერტილი ქვედა ნახევარსიბრტყეში არ უნდა ყოფილიყო ზედა ნახევარსიბრტყეში და ზედა ნახევარსიბრტყეში ყოფნის პირობა არის რომ y მკაცრად მეტი უნდა იყოს, არა მეტი ან ტოლი შესაბამის ფუნქციის y-ზე, ანუ -2x პლუს 4-ზე. ამოხსენით ეს. კარგი, მოდი მე-13 წავიკითხოთ. რას გთხოვს? ვსალოთ ფერი? ეს რა მნიშვნელობისათვის წარმოადგენს x-4 პლუს 2a ნაკლებია ტოლზე უტოლობის ყველა ამონახსნი ამ უტოლობის ამონახსნს. გასაგები. კარგი ბატონო. მოდი გარდავხნათ ახლა ჩვენ. აი პირველი ესე იგი რას თხოვეთ? აი მოდი ჯერ გადავწეროთ. ასე. ესე იგი ამის ამონახსნები უნდა იყოს 2x პლუს 3 ნაკლები 100 კაცოდ ამონახსნებიც. ესე იგი აქ რასაც ვიღებ ავტომატურად უნდა აკმაყოფილებდეს ამას. რას ნიშნავს ახლა ოქროები? შეხედეთ აი რომ მოვიყვანოთ ახლა პატარა მაგალითი. აი თქვათ პირველი ერთ-ერთი განტოლების პირველი მეორე, ხო? ეს იყოს პირველი განტოლება, ეს იყოს მეორე. პირველი განტოლების ამონახსნები რა დროს დააკმაყოფილებს მეორე განტოლების ამონახსნებს, რო წარმოვიდგინოთ აი მაგალითად. აქ არის ერთ შემთხვევაში, ხო? ან პირველი განტოლების ამონახსნები არის ეს. აი როგორი უნდა იყოს მეორე განტოლების ამონახსნები, რომ პირველმა ყოველთვის დააკმაყოფილოს? ასე ივარგებს? ხო, არა. იმიტომ რომ მეორე განტოლებას აქვს უამრავი ამონახსნი, რომელიც პირველი განტოლების ამონახსნი ვერ იქნება. კარგი. ახლა ასე წარმოვიდგინოთ. ასე ივარგებს? აქაც, იმიტომ რომ რაღაც ნაწილი რჩება პირველი განტოლების, რომელიც მეორე განტოლების ამონახსნები ვერ იქნება. მაშინ აქ უკვე ცხადი ჩდება, რომ უნდა იყოს შემდეგი გარემოება, ასეთი სიტუაცია.
და უკვე პირველი განტოლების ამონახსნები ცალსახად იქნება მეორე განტოლების ამონახსნებს. ანუ მეორე განტოლებას უნდა გქონდეს იგივე არე მოცული და კიდევ შეიძლება სხვა ამონახსნებიც გქონდეს რა. დაახლოებით სიმრავლეებით თუ წარმოვიდგეთ, ასეთი რაღაც უნდა იყოს პირველი, მეორე, ანუ პირველის ამონახსნები უნდა შედიოდეს მეორეს ამონახსნებში. თუ აქ დრამატიკულად არ შეშლია, რომლის ამონახსნებს წარმოადგენს, მაგრამ მგონი სწორად გავკეთ, ხო? რა მნიშვნელობებისთვის წარმოადგენს ამ პირველი განტოლების მუტოლობის ყველა ამონახსნი, ამ მუტოლობის ამონახსნს. ოკეი. განსაზღვროთ აქ x რა იქნებოდა, ნაკლებია -2a პლუს 4-ზე. აქაც განსაზღვროთ, აქედან x რა იქნებოდა, x ნაკლებია a minus 3 მეორედზე. ანუ იდეაში ორივეგან არის ნაკლებობა და პირობითად თუ ვიტყვით, რომ მოდი ღიარგოლი იყოს, იმიტომ რომ კაცრი გვინდა -2a პლუს 4-ა აქ ოქროები, აი ასე არის პირველის ამონახსნები. მეორეს სად უნდა იყოს? მეორეგანაც ნაკლებობაა, ხო? ასე მოდის და ცხადია უნდა ცდებოდეს ან შეიძლება უდრიდეს კიდეც ასე უნდა იყოს -3 მეორეთი. ანუ ფაქტობრივად -2a პლუს 4 ნაკლებიან 2 უნდა იყოს -3 მეორეთზე. გონია რომ ლოგიკა არ გამოგვივიდა, ხო, ცუდად ახსნილი. ესე იგი, შეიძლება აქაც იყოს -3 მეორედი, ან უფრო მარჯვნივ, რომ მოიცვას პირველი უტოლობის ამონახსნი. გავამრავოთ ახლა აქ, ეს იქნება -4a პლუს 8 -3-ზე. 4-ია გადმოვიდოდა აქეთ, 5-ია მეტობა გამოვიდოდა მაშინ, მეტია 11-ზე და მეტია თოლი 11/5-ზე. ანუ 11/5 პლუს უსასრულობა იქნებოდა ამონახსნი. კარგი, მოდი გავაგზავნოთ შეტევა. წინ ერთი სერიოზული ამოცანა გველოდება. არის ცოტა ზედმეტად სერიოზულიც ამ თავისთვის. y უდრის kx პლუს b ფუნქციის გრაფიკი გამოსახულია ამაზე. კაი, მოდი გადავხატოთ ახლა ჩვენ ეს. ასე და აქ არის ერთიანი. კარგი. კითხვა არის, აი უნდა შევადაროთ ერთმანეთს k-ს მოდული და b-ს მოდული. უნდა გამოვიტანოთ დასკვნა რისი ტოლია. მათ შორის უпростоრად რა დამოკიდებულებაა. შეიძლება დავიწყოთ ახლა ელემენტარული ინფორმაციის შეგროვება, რა შეგვიძლია ვთქვათ მეგობრებო ჩვენ ფაზე და რა შეგვიძლია ვთქვათ ბეზე. პირველ რიგში, მოდი კვეთის წერტილები ავხსნათ. ეს ხო b იქნებოდა და სად კვეთს ox ღერც, ანუ აქ y უნდა ჩასვა 0, მაშინ გამოდის რომ 0 უდრის x პლუს b-ს, ანუ x იქნებოდა b გადავიდოდა მინუსით გაიყოფოდა k-ზე -b შეფარდებული k-სთან, აი -b შეფარდებული k-სთან. რა შეგვიძლია ახლა ვთქვათ, აი აქედან რასაც უყურებთ ცალსახად, რომ ეს რომელია მეტი, ხო? b დადებითია აცრად, -b შეფარდებული k-სთან დადებითია მკაცრად. მაშინ ამ ორი პირობიდან გამოდის, რომ b თუ დადებითია, მინუსზე ამრავლებ შეფარდებას და დადებითი გამოდის, k უარყოფითი იქნებოდა ცალსახად.
მაგრამ ახლა b რომ დადებითია და k უარყოფითი, კი ბატონო, შეგიძლია თქვა, რომ b უფრო მეტი იქნება, მაგრამ ჩვენ გვთხოვენ მოდულების შედარებას, ხო? რა დააკვირდით კიდევ ერთ დეტალს, რა გამოდის? აი, ერთიას რომ ჩასვა ფუნქციის მნიშვნელობა f1 ნაკლებია b-ზე, ანუ აი, რომ ჩავსვათ ახლა ჩვენ ერთიანი, ესე იგი x-ი როდესაც უდრის 1-ს, y ტოლი იქნება k პლუს b-ზე, ხო? და ეს ნაკლებია b-ზე. პრინციპში ეგ ცხადიც იყო, რადგან უარყოფითია და b-ს დაემატება, რა თქმა უნდა, b შემცირდება. მაგრამ ახლა ნახეთ, დააკვირდით კიდევ ერთ დეტალს, აი აქედან რა გამოდის ამ ნახაზიდან, რომ ერთიანი ნაკლებია მინუს b შეფარდებული k-ზე. მოდი k-ზე გავამრავლოთ უტოლობის ორივე მხარე. k და მინუს b დარჩება აქეთ, ხო? მარცხენა მხარეს, მაგრამ k ხომ უარყოფითია. k თუ უარყოფითია, მოდი მინუს k-ზე გავამრავლოთ, უკეთესი იქნება. აი მინუს k-ზე გავამრავლოთ, მინუს k-ზე უტოლობის ორივე მხარე. უტოლობის ნიშანი შეიძლება თუ არა? ახლა უცებ მინდოდა მეთქვა შეიძლება თქო, მაგრამ როგორ შეიძლება მინუს k ხო დადებითი გამოდის ოქროები? k თუ უარყოფითია, მინუს k გამოდის დადებითი, შესაბამისად მასზე გამრავლებით უტოლობის ნიშანი დარჩება იგივე. ეს რო გავამრავლებ მინუს k-ზე, 1 ჯერ მინუს k მინუს k არის და ამას რო გავამრავლებ მინუს k-ზე, დარჩება b. ანუ რა გამოდის ოქროები დააკვირდით ახლა? გამოდის რომ ფაქტობრივად რიცხვითი ღერძი რო ავიღოთ და აქ არის 0, ჯერ იქნება მინუს k და მერე იქნება b. იმიტომ რომ b მეტია მინუს k-ზე, ორივე დადებითია, ხო? რა გამოდის? რომ ეს უფრო დიდი მოდული ჰქონია. ცხადია, b-ის მოდული ცალსახად უფრო მეტია, მეგობრებო, ვიდრე k-ს მოდული. მითხეთ, როგორ გავაკეთე ახლა? ჩასმით. ეტაპობრივად მივყევი და ყველაფერი გავარკვიეთ k-ზე და b-ზე, ის საშუალებასაც გვაძლევდა. ყოველ შემთხვევაში ის გავარკვიეთ, რაც გვჭირდებოდა. პასუხი არის b-ის მოდული უფრო მეტია ვიდრე k-ს მოდული. იგი გავაგზავნოთ აბა შეტევა ამოცანებზე. მე-15 გამოსახეთ საკოორდინატო სიბრტყეზე უტოლობათა სისტემის ამონახსთა სიმრავლე. ეგ რაც გავაკეთეთ ჩვენ, რომელი იყო ის, რომ გავაფერადეთ არეები, დაახლოებით ის არის გასაკეთებელი. რა გავაკეთოთ? აი, მოდი გავაკეთოთ პირველი და ალბათ მერე ბოლო გავაკეთოთ, რომ ნახოთ ახლა რა სიფულესთან გვექნება საქმე. რა უნდა იყოს ახლა სიფულე არის. პირველი მაგალითი. მოდი გადავწეროთ ჯერ როგორც არის. მერე გარდაგვ. მივცემთ მეგობრებო წრფივი ფუნქციის ზოგად სახის დავამგვაროთ, როგორ ტოლობის მაგალითად უტოლობა რო იყოს. y-ი დავტოვოთ სამხარეს, x-ი გადავამყურო მხარეს. ეგ მეტიან ტოლია მინუს x-ზე და აქ y-ი ნაკლებიან ტოლია 5-ზე. დავიტანოთ ახლა რიცხვით ღერძზე შესაბამისი პასუხების შესაბამისი წრფეები, უბრალოდ მოდი მე სხვადასხვა ფერით აღვნიშნავ თითოეულ მათგანს, თითოეულ წრფეს. პირველ რიგში დავაკვირდეთ რა არის აი ამ უტოლობის ამონახსნები, ხო? პირველი უტოლობის y მეტია ტოლი x-ზე. ცხადია ჯერ ავაგებთ y უდრის x წრფეს, როდეში გაგვიქცა ეს იქნება, ხო? ეს არის ბისექტრის პირველი და მეორე პირველი და მესამე მეოთხედების. ეს არის y უდრის x წრფე, ხოლო რა იქნებოდა უტოლობის ამონახსნე, აი y მეტი ან ტოლი x-ზე. ეს იქნებოდა ჩვენ ვისაუბრეთ უკვე
ამ წრფის ზემოთ, ანუ მე x-ის შესაბამისად y-ები კი არ მინდა, y-ზე მეტები მინდა, ხო? ანუ ეგ არის ამ შემთხვევაში y უდრის x ნაწილი და მე x ვევსვამ, მეც y ერთი კი არ მინდა, არა, უფრო მეტი y-ები მინდა. ანუ ზედა ნაწილი მჭირდება. მოდი გავაფერადოთ მწვანედ ანეთ. დიდი მასშტაბი. აი ასე. ცოტა თამაში გავუხდის ეს, მაგრამ ამას გავუხდით, მოდი ასე გავაფერდოთ. ასე. ასე ავიღოთ სხვა ფერი შევარჩიოთ. იყოს ვთქვათ, წითელი ძალიან იყვირეს, სოდი, ყვითელი. ეს არის არ შეგვიძლია სისქე და სოქნად. ეგ არის y უდრის -x, ხო? y უდრის -x წრფე. აქაც მასზე მეტი გვინდა, ანუ მის ზემოთ უნდა იყოს. აქაც ავიღოთ შესაბამისი კარგად გამოვა სამივე ფერის ინტერსამტოლობა, ანუ ფაქტობრივად სამი ფერის თანაკვეთა გვინდა ჩვენ. აი გამოგვიდა ამასაც ახლა. ასე არის. მithელი. ანუ ახლა ჩანს ორივე ფერის თანაკვეთა, რომელი არია? Vabbè. Dai. არ გინდა, ახლა ჩვენ გვინდა მესამე წრფეც, ხო? მესამე წრფე რა იყოს? და არის უბრალოდ y ნაკლებია 5-ზე. ანუ იდეაში, მოდი ეს იყოს ის პერიფერი. ეს როცა გავავლენთ y უდრის დაახლოებით 100. ეგ იყოს y უდრის 5 წრფე და ჩვენ გვინდა თავად მის ქვემოთ რომ კონდეს აღნიშნული სივრცე რა. იქაც გავაფერადებდით ქვედა ნაწილს. ესე ქვედა ნაწილი გავაფერდებოდა. ეფექტური ფაზა არ გაგვივიდა, მაგრამ ახლა შეიძლება სხვადასხვა სტილის ჭრიხების გაკეთებას ეგონა გაფერადებას. პრინციპში მაინც ასე თუ ისე ცხადია რა იქნება აქ ჩვენთვის საინტერესო სიტყვის ნაწილი. ეს არის სიტყვა, რომელიც მოქცეულია სამივე წრფეს შორის. ხო? სამივე დაშტრიხული ფერისა ყვითელი, მწვანე, ცისფერი და სამივე ერთდროულად თამოყრილი. და ეს არის აი ეს ნაწილი, ხო, აი აქ. აი ეს ნაწილი. სწორედ ეს იქნებოდა პასუხი.